მოდი ანეკდოტით დავიწყოთ. მათემატიკოსი, ბუღალტერი და ეკონომისტი ერთი და იგივე სამუშაოს ვაკანსიაზე გასაუბრებისთვის თავის რიგს ელოდებიან. დამსაქმებელი ეძახის მათემატიკოსს და ეკითხება, რამდენია 2-ს მივუმატოთ 2. მათემატიკოსი პასუხობს 4. ინტერვიუერი ჩაეკითხება, ზუსტად 4. მათემატიკოსი გაოცებული უყურებს დამსაქმებელს და ეუბნება, დიახ, ზუსტად 4. ამის შემდეგ ინტერვიუერი ეძახის ბუღალტერს და უსვამს იგივე კითხვას. ბუღალტერი პასუხობს, საშუალოდ 4, ნუ შეიძლება 10%-ით მეტი ან ნაკლები, მაგრამ საშუალოდ 4. ბოლოს დამსაქმებელი ეკონომისტს ეძახის და ისევ იმავე კითხვას უსვამს. ეკონომისტი დგება, კეტავს კარებს, აფარებს ფარდებს, მის წინ ჯდება მობილიზებული და ეკითხება. თქვენ როგორ ფიქრობთ, რას გინდათ რომ უდრიდეს? კიდე უფრო უკეთესად რომ აღწეროთ თანამედროვე ეკონომისტების მდგომარეობა, წარმოიდგინეთ, რომ თქვენ მე-14 საუკუნის ინგლისში სამეფო კარის ექიმი ხართ. მოულოდნელად მეფე ავად გახდა და თქვენი დახმარებაა საჭირო. რჩევისათვის 2 ექსპერტს მიმართეთ. პირველი ამბობს, რომ წურბელებით უნდა უმკურნალოთ, რათა მომწამლელი ტოქსინები ორგანიზმიდან გამოვიდეს. მეორე ამბობს, რომ სისხლის გამოდენაა საჭირო ტოქსინების გამოდევნისთვის. ამ ასთა სხვადასხვაობის გამო ექსპერტებს კამათი მოსდით და ერთმანეთს შეურაცხყოფას აყენებენ. მეორე წურბელებიან ექსპერტზე ამბობს, რომ ის საიდუმლოდ საფრანგეთისთვის მუშაობს, შესაბამისად მოღალატეა და არ უნდა ვენდოთ. ხოლო პირველი მეორეზე ამბობს, რომ მას მეფის სიკვდილი სურს, რადგანაც მეფე დიდებულთა ფენისთვის გადასახადების მომატებას აპირებდა, შესაბამისად ეს მათი კაცია და არ უნდა ვენდოთ. მოკლედ, ამ აჟიოტაჟის შემყურე გაუგებრობაში ხართ და არ იცით რა გადაწყვიტოთ. დღევანდელი ეკონომიკის ექსპერტების დიდი ნაწილის მდგომარეობა სწორედ ამ ანეკდოტებს გავს. ისმის კითხვა, არიან თუ არა ისინი შარლატანები, რომლებიც უნდა უარყოთ, როგორც შუა საუკუნეების გამოუსადეგარი მკითხავები. თუ ყველა მათი ნაკლის მიუხედავად, ისინი მართლაც ჩვენი დროის საუკეთესო ექსპერტები არიან. მე ამაზე ზუსტი პასუხი არ გამაჩნია. ისევე როგორც ზემოხსენებული სამეფო კარის ექიმისთვის არ არსებობს კარგი პასუხი. თუმცა ეს ანეკდოტები მიუთითებს იმაზე, რომ როდესაც ეკონომისტი ან ექსპერტი რაიმე თეორიასა თუ მოდელზე დაყრდნობით ამტკიცებს რამეს, თქვენ მას აუცილებლად ძალიან სკეპტიკურად უნდა შეხედოთ. როდესაც ესა თუ ის თეორია რთულად და ჩახლართულად გამოიყურება, ის აუცილებლად უნდა გახდეს ეჭვის საფუძველი. სწორედ ასეთი თეორიაა თავისუფალი ვაჭრობა და მტკიცება იმისა, რომ თავისუფალი ვაჭრობით თქვენ აუცილებლად გამდიდრდებით. პრინციპში, ცოტა რამეს თუ გამოუწვევია ხალხის ისეთი პოლარიზება, როგორც ეს თავისუფალმა ვაჭრობამ და ეკონომიკურმა გლობალიზაციამ გააკეთა. დღევანდელ დღემდე ზოგი მას ხედავდა როგორც მომავლის ერთადერთ გზას, რომელიც უპრეცედენტო კეთილდღეობას მოუტანდა ყველას და ყველგან. სხვები კი, რომელთა სიმბოლოთაც სიეტლის 1999 წლის პროტესტის მონაწილეები, დაიკავე უოლ-სტრიტის მოძრაობა და ბოლოს თანამედროვე პოპულისტური მომენტი, ხალხის მასობრივი მობილიზაცია გლობალისტური ძალების წინააღმდეგ შეიძლება მივიჩნიოთ, თავისუფალ ვაჭრობას და გლობალიზაციას ხელს ადებენ როგორც გამოუგთქმელი პრობლემების, ადგილობრივი კულტურების შევიწროებისა და მზარდი სიღარიბის მთავარ გამომწვევ მიზეზს. If you want change in this country, you better get your walking boots on. You better get out there campaigning. Remember, anything is possible if enough decent people are prepared to stand up against the establishment. Thank you very much indeed. ბევრ ქვეყანაში თავისუფალმა ვაჭრობამ და ეკონომიკურმა გლობალიზაციამ უდიდესი სარგებელი მოუტანა მოსახლეობის მცირე ნაწილს და მცირე სარგებელი მოსახლეობის დიდ ნაწილს. თუმცა, რამოდენიმე ქვეყნის შემთხვევაში მან შეიძლება ითქვას დიდი სარგებელი მოუტანა მოსახლეობის დიდ ნაწილს. რამ გამოიწვია ასეთი განსხვავებული შედეგი სხვადასხვა ქვეყნებში? ამაზე ერთადერთი სწორი პასუხია ის, რომ თავისუფალი ვაჭრობა და ეკონომიკური გლობალიზაცია სხვადასხვა ადგილას, სხვადასხვა რამეს ნიშნავს. მოდი დავიწყოთ 1701 წლით, ჰენრი მარტინით. მარტინი, რომელიც სამართალმცოდნე და ვიგების პარტიის ერთგული გახდათ მე-18 საუკუნის ინგლისში, ახლა ყველასგან მივიწყებულია. მან 75 წლით ადრე ადამ სმიტამდე და საუკუნით ადრე დევიდ რიკარდომდე ჩამოაყალიბა თავისუფალი ვაჭრობის შესახებ საუკეთესო არგუმენტი, ვიდრე ოდესმე ვინმე ჩამოუყალიბებია. მარტინი ფიქრობდა, რომ მერკანტილისტებს, რომლებიც ეკონომიკურ პოლიტიკაზე დიდ გავლენას ახდენდნენ, ვაჭრობის შესახებ ყველაფერი უკუღმა ესმოდათ. გაბატონებული შეხედულების თანახმად ბრიტანეთს მხოლოდ ნედლეულის იმპორტი უნდა მოეხდინა, რათა გადამუშავება ადგილობრივი მწარმოებლების ხელში ყოფილიყო.
ამ დროს ძალიან დიდი წინააღმდეგობა არსებობდა ოს-ინდოეთის კომპანიის მიმართ, რომელმაც დაიწყო კოტონის ტექსტილის შემოტანა ინდოეთიდან. მარტინი სხვაგვარად ფიქრობდა. მისი აზრით, მანუფაქტურული წარმოების იმპორტირება ინდოეთიდან ინგლისისთვის სარგებლის მომტანი იქნებოდა უფრო და არა ზარალის. მარტინმა 1701 წელს დაწერა წიგნი სახელწოდებით მოსაზრებები ოსტ-ინდოეთთან ვაჭრობის შესახებ, სადაც მან შთამბეჭდავად ჩამოაყალიბა ეგრეთ წოდებული მკვლელი არგუმენტი, რომელიც უკეთესად ხსნის თავისუფალ ვაჭრობას ვიდრე დღევანდელი ეკონომიკური სასწავლო წიგნები. მარტინის მთავარი არგუმენტი ემყარებოდა ანალოგიას საერთაშორისო ვაჭრობასა და ტექნოლოგიურ პროგრესს შორის. მარტინმა ისეთი ტექნოლოგიები მოიყვანა მაგალითად, რაც მისი თანამედროვეებისთვის ნაცნობი იქნებოდა. მაგალითად, სამხერხაო ორი ადამიანის დახმარებით ასრულებს ისეთ სამუშაოს, რასაც მის გარეშე 30 ადამიანი დაჭირდებოდა. თუ ჩვენ უარს ვიტყვით სამხერხაოზე, ჩვენ 30 ადამიანს დავასაქმებთ, მაგრამ ეს ხომ 28 ადამიანით მეტია, ვიდრე რეალურად ამ სამუშაოს შესასრულებლადაა საჭირო. ეს ხომ რესურსების გაფლანგვაა. ან განვიხილოთ სანაოსნო ნავი მდინარეზე. 5 ადამიანს შეუძლია სანაოსნო ნავის მეშვეობით იმდენი ტვირთის გადაზიდვა, რასაც ასობით ადამიანი და ცხენი დასჭირდებოდა ხმელეთზე. თუ უარს ვიტყვით ნავზე და დავასაქმებთ ამდენ ადამიანს, განა ეს იგივენაირი რესურსების ფლანგვა არ იქნება? მარტინმა ჩათვალა, რომ კითხველისთვის ცხადი იქნებოდა თუ რამდენად სულელური იდეაა სახერხსა თუ ნავზე უარის თქმა. ამ მარტივ ლოგიკაზე დაფუძნებით მარტინმა შემდეგი არგუმენტი მოიყვანა. ინგლისისთვის ტექსტილის წარმოება იქნება თუ არა იგივენაირი სამუშაო ძალის ფლანგვა, თუ მას ეს პროდუქტი შეუძლია მიიღოს ინდოეთიდან უფრო ნაკლები ადამიანის ჩართვით, ანუ ინგლისის სამუშაო ძალის დაზოგვის ხარჯზე. ჩვენ შეგვიძლია ტექსტილის წარმოება ინგლისში, ან შეგვიძლია იგივე რაოდენობის ტექსტილი ინდოეთიდან შემოვიტანოთ. ჩვენ კი სხვა სახის პროდუქცია ვაწარმოოთ, რისი გაყიდვითაც ტექსტილის ყიდვა შევძლებთ. თუ ეს უკანასკნელი ვარიანტი უფრო ნაკლებ შრომას მოითხოვს, მაშინ ჩავთვალოთ, რომ უკეთესი ტექნოლოგია პირდაპირ ციდან ჩამოვარდა ჩვენთვის. ჩვენ ხომ არ უარყოფთ სამხერხაოს, ნავსა თუ სხვა შრომის შემამსუბუქებელ გამოგონებებს, მაშინ ინდოეთიდან მანუფაქტურული ნაწარმის იმპორტის უარყოფაც ასეთივე სულელური გადაწყვეტილება იქნება. მარტინის არგუმენტში თავად ვაჭრობის არსია დანახული და ის ძალიან ეფექტურია. ვინ შეიძლება ტექნოლოგიური პროგრესის წინააღმდეგ წავიდეს? თუ ტექნოლოგიური პროგრესის მომხრე ხარ, მაშინ თავისუფალი ვაჭრობის მომხრეც უნდა იყო. თუმცა მარტინის მოსაზრებაში ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სისუსტეა. როდესაც ის აღწევს თუ რა სარგებელი ექნება თავისუფალი ვაჭრობით ინგლისს, მას არ შეუძლია აჩვენოს თუ რატომ შეიძლება იყოს ის მომგებიანი ინდოეთისთვის. რატომ უნდა უნდოდეს ინდოეთს ინგლისისთვის იმ ტექსტილის მიყიდვა, რომლის დამზადებისთვისაც მას უფრო მეტი სამუშაო ძალა დასჭირდება, სანაცვლოდ იმ პროდუქტისგან, რასაც ის ინგლისისგან ყიდულობს. რატომ უნდა აწყობდეს ინდოეთს საკუთარი სამუშაო ძალის დაბალ პროდუქტიულობა და დაკვალიფიცირება დაბალ ტექნოლოგიურ სფეროებში, რის გამოც ის შემდგომში მუდმივად სიღარიბისთვის იქნება განწირული. There's a standard cliché, which I am sure you have all heard, that if you have two economists in one room, you are bound to have at least 3 opinions. მეორე მსოფლიო ომის დასრულებიდან მოყოლებული, უფრო მეტად კი საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ, დასავლეთის მთავრობები და აკადემიური წრეები უმეტესწილად ჰენრი მარტინისეული საერთაშორისო ვაჭრობისა და მთავრობის ნაკლევი ჩარევის იდეით იყვნენ შეპყრობილნი. იმპორტის ინდუსტრიალიზაციით ჩანაცვლებისა და სავაჭრო ტარიფების პოლიტიკა ისტორიულ სანაგვეზე აღმოჩნდა და თანამედროვე დისკურსიდანაც მეტწილად გამქრალი იყო უკანასკნელ პერიოდამდე. 1990-იანებში, კერძოდ კი ეგრეთ წოდებული ნეოლიბერალიზმის სახარების გადაგებამ მრავალი პოლიტიკური გამარჯვება შვა, მაგალითად როგორიცაა ნაფტა და რაც ყველაზე თვალშისაცემია მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაცია, რომელიც აღმოცენდა როგორც საერთაშორისო კეთილდღეობის მაუწყებელი. დღეს ანტიგლობალისტური მოძრაობა მარჯვიდანაც და მარცხნიდანაც სულ უფრო ძლიერდება და თავისუფალი ვაჭრობის იდეალები თავდასხმის ქვეშ მოექცა. საერთაშორისო ინსტიტუტების მიერ მართული და მათ რეკომენდაციებზე დაფუძნებული გლობალიზაციის პროცესის უდარდელი დღეები წარსულს ჩაბარდა. გერმანიაშიც კი, რომელმაც მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სარგებელი მიიღო დაბალი სავაჭრო ტარიფებით, ტრანსატლანტიკური სავაჭრო და საინვესტიციო პარტნიორობის შეთანხმების მხარდაჭერთა რაოდენობა საგრძნობლად დაიკლო. დაეცარა 55%-დან 17%-მდე. იმავეს ვხედავთ ამერიკაშიც, სადაც ვაჭრობის სარგებლიანობის რწმენა მინიმუმამდე დავიდა. 2016 წელს CBS-ის გამოკითხვაში ამერიკელებს კითხეს, როგორ ფიქრობთ, ამერიკა სხვა ქვეყნებთან ვაჭრობის შედეგად უფრო მეტ სამუშაო ადგილს ქმნის,
უფრო მეტ სამუშაო ადგილს კარგავს, თუ ამას ამერიკის სამუშაო ადგილებზე არანაირი გავლენა არ აქვს. 29%-ს მიაჩნდა, რომ თავისუფალი ვაჭრობა სამუშაო ადგილების შექმნას უწყობდა ხელს. 48%-მა კი უპასუხა, რომ ის სამუშაო ადგილებს ანადგურებდა. ამავე წელს ბლუმბერგის მიერ ჩატარებულ გამოკითხვაში სავაჭრო შეზღუდვებმა გაიმარჯვა 65%-ით 22%-ის წინააღმდეგ. I will be the greatest jobs president that God ever created. But radical Democrats want to turn back the clock. Or the rule of corrupt, power-hungry globalists. You know what a globalist is, right? You know what a globalist is. A globalist is a person that wants the globe to do well, frankly, not caring about our country so much. And you know what? We can't have that. You know, they have a word. It sort of became old-fashioned. It's called a nationalist. And I say, really, we're not supposed to use that word. You know what I am? I'm a nationalist, okay? I'm a nationalist. დღეს ხშირად გვესმის, რომ თავისუფალი ვაჭრობა ერთადერთი სწორი გზაა, რადგანაც გლობალიზაციამ სახელმწიფოს მნიშვნელობა დაუკარგა. შესაბამისად, პოლიტიკური ფაქტორი აღარაფერს განსაზღვრავს, რადგანაც დღეს გლობალური ეკონომიკა წყვეტს ყველაფერს. როგორც ერთხმა ამერიკული მულტინაციონალური კომპანიის დირექტორმა სულ ცოტა ხნის წინ აღნიშნა, უკვე აღარაფერია ამერიკული, აღარაფერია გერმანული, აღარაფერია იაპონური. ჰარლი დევიდსონის ნაწილები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მზადდება. მოდი ჩავხედოთ სიმართლეს თვალებში, ჩვენ გლობალურ ეკონომიკაში ვიმყოფებით. ეს ყველაფერი ტექნიკურად მართალია, თუმცა მთავარი რაც ყურადღების მიღმა რჩება ის არის, რომ ერთ სახელმწიფოს ეკონომიკურ არარელევანტურობამდე ბევრი აკლია. ის რელევანტურია ხალხისთვის, ვინაიდან უმეტესობა ისევ იმ ქვეყანაში ცხოვრობს, სადაც დაიბადა, რაც იმას ნიშნავს, რომ მათი ეკონომიკური კეთილდღეობა გამოკიდებულია ამავე საზოგადოებაში არსებული ხელფასებისა და მოხმარების დონეზე. ირონიულია, რომ ეროვნული ეკონომიკის რელევანტურობა ყველაზე ცხადად გლობალიზაციის ისეთ სანიმუშო მაგალითებში ჩანს, როგორიცაა იაპონია, ტაივანი, სამხრეთ კორეა, სინგაპური და ირლანდია. თითოეული ამ ქვეყნის ეკონომიკური წარმატება მთავრობის პოლიტიკის შედეგია, რომელიც გარკვეულწილად ნაციონალისტური იყო. იაპონიის ინდუსტრიალიზაცია 1868 წლის შემდეგ მეიძის აღორძინების შემდეგ მოხდა, რათა თავი დაეცვათ დასავლური კოლონიზაციისგან. ტაივანმა ეს ჩინეთის შიშით გააკეთა, სამხრეთ კორეამ კი ჩრდილოეთ კორეის შიშით. ირლანდიამ კი ინგლისის ეკონომიკური დომინაციისგან თავის დასაღწევად. ყველა ამ შემთხვევაში მთავარ მამოძრავებელ ძალას არ წარმოადგენდა უბრალოდ მოგების მიღება, კერძო ინტერესების საბაბით, როგორც ამას ადამ სმიტი გვიხსნის. არამედ მთავარი მამოძრავებელი ძალა იყო პირველ რიგში საზოგადოებრივი ინტერესები და მასზე დაფუძნებული ეროვნული პოლიტიკური საჭიროებები, რისი დაკმაყოფილების გზაც ეროვნული ეკონომიკის განვითარებაში აღმოჩნდა. The United States was never historically a free trade country. We embraced free trade after the Second World War in order to win the Cold War. The reality was that the world was in ruins and we needed to prop up the economies of foreign nations so that they wouldn't go communist and also bind them to dependence upon ourselves. That's why we embraced free trade. There was never any point at which we discovered miraculously that the policy of protectionism that we had embraced for 150 years was wrong and that free trade was suddenly right. One might wonder why, if the US embraced free trade as a Cold War policy, why we didn't give it up when we won the Cold War. The answer is that we had created through this policy of free trade a vast complex of special interests which were now entrenched in power. And they were making so much money from it that they wanted it to continue whether or not it still made any geopolitical sense. როგორც ბავშვებს სჭირდებათ აღზრდა და პროფესიონალებად ქცევა, სანამ შრომის ბაზარზე ღირსეული და მაღალპროდუქტიული სამსახურისთვის დაიწყებენ კონკურენციას, სწორედ მსგავსად ესაჭიროებათ განვითარებადი ქვეყნის ინდუსტრიებს საწყის ეტაპზე ძლავრი უცხოელი მწარმოებლებისგან დაცვა, სანამ ისინი არ გაიზრდებიან. მათ ესაჭიროებათ გარკვეული ტიპის სტრატეგიული სუბსიდირება, სანამ ისინი არ მიაღწევენ ძლავრი ორგანიზებისა და ტექნოლოგიების დანერგვას. ეს არგუმენტი ჩემი არ არის. იცნობილია ჩვილი ინდუსტრიის არგუმენტის სახელით. და რაც ყველაზე ნაკლებადაა ცნობილი, მისი თეორეტიზირება რამდენადაც გასაკვირად არ უნდა მოგეჩვენოთ, მოახდინა შეერთებული შტატების პირველმა ფინანსთა მინისტრმა, ალექსანდრე ჰამილტონმა, რომლის პორტრეტიც ამშვენებს $10 კუპიურას. მართალია, შეერთებულმა შტატებმა ინგლისისგან დასაცავად მოიგონა ჩვილი ინდუსტრიის პროტექციონიზმის თეორია, მაგრამ ეს პრაქტიკა ბევრად უფრო ადრე არსებობდა თავად ინგლისში.
გაგიკვირდებათ, მაგრამ ამ პრაქტიკის პირველი ყველაზე დიდი წარმატებული მაგალითი თავისუფალი ვაჭრობის იდეის გამავრცელებელი ბრიტანეთი გახლდათ. ფაქტობრივად, ჰამილტონის პროგრამა ერთგვარი გადმოკოპირება იყო რობერტ უოლპოლის მეტისმეტად წარმატებული 1721 წელს დანერგილი ბრიტანეთის ინდუსტრიული განვითარების პროგრამის, რომელიც ეფუძნებოდა მაშინდელ მსოფლიოში ყველაზე მაღალ სატარიფო სავაჭრო პოლიტიკასა და სუბსიდიებს, რამაც უზრუნველყო ბრიტანეთის ეკონომიკური ჰეგემონია მსოფლიოში მომდევნო 200 წლის მანძილზე. როდესაც საკუთარი ახალბედა ინდუსტრიების დაცვა დაჭირდათ, დღევანდელი მდიდარი ქვეყნების უმეტესობამ უცხოური ინვესტიციების შემოდინებაც ჩაზღუდა. მე-19 საუკუნეში ამერიკამ მკაცრად დაარეგულირა საბანკო, სატრანსპორტო, მინერალურ და სატყეო სექტორებში უცხოური ინვესტიციების შემოსვლა. იაპონიამ და კორეამ თითქმის აკრძალა საკუთარ მრეწველობაში უცხოური ფულის დაბანდება. 1930-80-იან წლებში ფინეთმა ყველა ფირმა, რომელთა მინიმუმ 20%-იანი წილი უცხოურ მფლობელობაში იყო, ოფიციალურად შეიყვანა საშიში კომპანიების სიაში. თავისუფალი ვაჭრობისას ნიდერლანდები და შვეიცარია, როგორც ერთგვარი გამონაკლისი შემთხვევები, ადრეულ მე-20 საუკუნემდე უარს აცხადებდნენ პატენტების დაცვაზე. მე-19 საუკუნეში სახელმწიფოების უმეტესობა, მათ შორის ბრიტანეთი, საფრანგეთი და ამერიკა, იმპორტირებულ გამოგონებებზე პატენტებს ღიად გასცემდა. შეერთებული შტატები 1891 წლამდე უარს აცხადებდა უცხოელთა საავტორო უფლებების დაცვაზე, ხოლო გერმანია მე-19 საუკუნის განმავლობაში მასობრივად აწარმოებდა საქონელს ყალბი ეტიკეტით, დამზადებულია ინგლისში. დიდარი ქვეყნების ისტორიაცა და განვითარებადი სახელმწიფოების უახლესი მიმდინარე მოვლენები გვაიძულებს იგივე დასკვნა გამოვიტანოთ. ეკონომიკური განვითარება მოითხოვს ტარიფებს, რეგულაციებს უცხოურ ინვესტიციებზე, მათ დახარისხებას სტრატეგიული სექტორების მიხედვით და ასე შემდეგ, რომელთა მიზანია წარმოებლებს განუვითაროს საწარმოო შესაძლებლობები. აქედან გამომდინარე, საერთაშორისო ეკონომიკური თამაშის წესები ღარიბი ქვეყნების სასარგებლოდ უნდა იქნას მიმართული, რომ მათ შეძლონ უფრო თავისუფლად გაატარონ მსგავსი პოლიტიკები. განვითარებადი ქვეყნების უმეტესობა დღეს ატარებს მცდარ და ბრმა რწმენებზე დაფუძნებულ ეკონომიკური განვითარების პოლიტიკას, რომელსაც არ მოაქვს რეალური შედეგი ამ ქვეყნებისთვის. თუ თეორია არ მუშაობს, ის უნდა გამოიცვალოს. ეკონომიკის სფერო კი სავსეა ბრმად მორწმუნეებით. ისინი პირველ რიგში საკუთარი სურვილებითა და რწმენებით არიან შეპყრობილნი. და ბოლოს, ეს სიუჟეტი მინდა კიდევ ერთი ანეკდოტით დავასრულო. სამი წამყვანი ეკონომისტი ირმებზე სანადიროდ პატარა თვითმფრინავით მიფრინავს. პილოტი მათ აფრთხილებს, რომ დაიმახსოვრეთ, ეს პატარა თვითმფრინავია და მხოლოდ ერთ ირემს დაიდევს. თუმცა სამივე ეკონომისტმა მაინც თითო ირემი მოინადირა და პილოტი დაარწმუნა, რომ სამივე ირემი ბორტზე აიტანათ. აფრენიდან მალევე თვითმფრინავი ჩამოვარდა. დალეწილ თვითმფრინავში ერთ-ერთი ეკონომისტი გონზე მოდის და კითხულობს, სად ჯანდაბაში ვართ? მეორე ეკონომისტი პასუხობს, დაახლოებით 1 კილომეტრის დაშორებით იმ ადგილიდან, სადაც შარშან ჩამოვარდით. მე ვარ მათე გაბიცინაშვილი, ეს 42 პარალელია.